საღამოში დობის დღეს ჩვენს ნადიმზე მეტად სახალისობით ყოდი და მნიშვნელოვანიც გარკვეული აზრით თემა გვაქვს. Ეს არის ახალი წელი და ტრადიციები. Ну, ბუნებრივია ჩვენ ალბათ ყველაზე უფრო გვაინტერესებს ის თუ აი ქართულ ტრადიციებში რა არის დაკავშირებული, რატომ არის დაკავშირებული და რა ახსნას პოულობს ის ტრადიცია, რომელიც ჩვენ ბავშვობიდან შეხოცებული გვაქვს, მაგრამ შეიძლება გაცნობიერება ყოველთვის არ გვაქვს რაშია საქმე. Და განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა იმას, რომ დღევანდელ თემაში გვექნება საუბარი აი ქართული კერძების შესახებ. Მე ამასთანაც მოვკარი ყული ისეთ საინტერესო რამეს, რომ მართლა დამაინტერესა ქართული კერძების სამკურნალო თვისებებმა. Და აი შეძლებს დაგვარად ჩემს სტუმრებთან ერთად ამ ერთ თემასაც განვიხილავ და ტრადიციებსაც რასაკვირველია. Აი ჩვენ გვაქვს ერთის მხრივ ჩიჩილაკი, მეორეს მხრივ გვაქვს პატარა ნაცვისხე, რომელიც განასახიერებს ორ საწყის, ასე ვთქვათ, ეს არის ტრადიციული ქართული და შემდეგ ალბათ იქნება ახსნა რა ხდება აქ. Და არის აი ტრადიცია, ასე ვთქვათ, ძველი ტრადიციული და ჩვენთან შემოსული ქრისტიანულად უკვე დადგენილი ნაცვისხე. ჩემი სტუმრები არიან დღეს ნანა ხელაია ქალბატონი, მედიცინის ისტორიკოსი, თინა თოფურია, რომელიც იყო უკვე ჩვენს გადაცემაში და ვფიქრობ მეტად საინტერესო იყო ის გადაცემა საერთო გამოძახილით, ექიმი ჰომეოპატი, ქალბატონი ნანა ხოჭოლავა ფილოლოგი და ზაზა მამალაძე ფოლკლორული თეატრის დირექტორი და მომღერალი თავადაც. აი ამ გვარი შემადგენლობით შეიძლება ვინმეს მოეჩვენოს და უცნაურად ეს შემადგენლობა, მაგრამ აი მე მინდა ვისაუბროთ იმ ტრადიციებზე, რომლებიც ასე ვთქვათ ხელთა გვაქვს. აი პირველ რიგში მე მინდა ქალბატონ თინას მივმართო, იმიტომ რომ მისგან მოვისმინე ესეთი რამ, რამ რაც ფიქრობ ყველასთვის საინტერესო იქნება ქართული საცივის შესახებ. აი ქართული საცივი მე მგონი გადაცემის ბოლოსთვის მოვიტო. არა, დავიწყოთ მაგეთი და მე მოუბრუნდებით კიდევ. Ай, имиჩო საცები ბოლომდე გასაგები იყო, ამას წინ უნდა უძღოდეს ალბათ რაღაც პრეამბულა. რატომ არის ესეთი სასწაული? Да. Საერთოდ მე შესწავლილი მაქვს ძალიან ბევრნაირი დიეტოლოგია, ესე ვთქვათ. ტიბეტური, ინდური, ევროპული, რუსული და ასე შემდეგ. Და ძალიან წარმატებით მუშაობდი, არის ესეთი ძალიან საინტერესო თანამედროვე ესეთი მთელი სისტემა, макроბიოტიკა ქვია. საქართველოს ფარგლებს გარეთ ძალიან წარმატებით მუშაობდი. Ну чамоводи საქართველოსში აღმოჩნდა რომ ეს აქ არ მუშაობს ეს სისტემა და ვერაფრით ვერ ხვდებოდი რატომ. Არი ყველანაირი შედეგები. Ვიცი ჩაუღმავნე მივხვდი რომ საქართველოსში თურმე ჩვენ წინაპრებ ჩვენთვის გადმოუციათ არაჩვეულებრივად ყველანაირი დიეტოლოგიის პრინციპები და ჩადებულია ჩვენ რაციონში, ჩვენ ადაწესებში. Როდის უნდა ჭამო ბოსტნეული, როდის ხილი, რა რაოდენობით, ეს ყველაფერი დაფიქრება ამაზე არც გჭირდება. ყველაფერი მოგცეს და შენ უბრალოდ შეასრულე. ესე იკვებე мама პაპურად და мама პაპურო დიე. ყველაფერი რიგზე იქნება. ისეთი რაოდენობის ბალახეული, როგორც საქართველოსში იყო გამოყენებული, აი მაგალითად ფხალი იყო 120 სახის ფხალი. სამწუხაროდ 120. 120 სხვადასხვანაირი ფხალი. ახლა რამდენი ფხალი გვაქვს? ახლა 3-4. ახლა ჩვენს ტრადიციულ სუფრაზე ძირითადად ისპანახი, პრასი, ჭარხლის, მწვანე ფოთლები განსაკუთრებით, მაგრამ ეს ყველაფერი რა ის არის, ასე ვთქვათ. ეს ადვილად მოსაძიებელია იმ დროს, უკვე ჩვენს ბაღჩაში დაინერგა ეს კულტურა. ეს იმერეთშია შემორჩენილი მინდვრის ფხალის. მინდვრის ფხალი ეს არის რაღაცა ეკლექტიკური ნაკრები, ნაცარქათა, მაშავჩოხა და ძალიან ბევრია ესეთი. ჭინჭარი. Da, უბრუნდეთ საც. Მე საცივმა ძალიან საცივმა დიდი შტაბეშტილება მოახდინა ჩემს. აი, როდესაც მე ნიშნავ ხოლმე დიეტაში პაციენტს უნიშნავ, ღომს და ტყემალს მაგალითად, ძალიან უკვირთ ხოლმე. საქმე იმაში. Да, სამეგრელოში ძალიან ჭამს. მაგრამ ამსაც რა ისმია? ქალბატონი, დიეტაში. ნამდვილი, ჩვენ ახლა რა ღონსაც. მეგრელები სუ დიეტაზე იყვნენ ესე იგი. სუ დიეტაზე იყვნენ, ორი კვებაც კონდა ხვათაშორის. ნამდვილები ხანგრძლიობა სიცოცხლის სამეგრელოში. მე დიანზე წერს შარდენი თუ არ ვწდები, ეს არის რა ქვია, თავის მოგზაურობაში რომ აი ღონს
Am dat martori, mi s-a cebelit. Sardenista, misioner, italieni misioner, am fost pe pore de castelice. Da, mi s-a șulit roța, a fost castelim curnalov, da, mas. Da, si s-a spus, ha, zilele, ba, s-a spus, au luat, am sacit. Tian region și, tu ca ciorot, o talenji, ha, i cu pro, gamoi, cu etc. Vidre baris, cu etc. Vedeți că au dat în amas în ahomi, ce ne-a adresat, mi-a zis, mă, țin din discan, am zadebus. Fazani, aris, pazisis. Pazisis, Caldontina. Mizgamsi, mi arsa dar șem hudrie, arsa. Nu, arsa vii asta niște cahehili. Aia că te gândești, nu, arsa vii din Ahaven, de aia, am aduce bizgareșe. Aria este formă, ca gasinciup. Nu, gardă, mi s-a rovit, am inebiarișic, șenarciune boli fantastiulat. Ai sari lugurari, ce te hola, ci nu uriti beturi medicinii, stai nahma, de scoate și scartul, i-a să cum, ca să te nagle beturi, ca și pruli. Hola, organul și de bara, ca să garco, uli gemo, saci, mi s-a, e mi s-a tu sori, funcționează normal urat. Gemo, soret. Soret gemo, de ea, ai magalit, că bili gemo, saci, ai bici, de bara, pancreas. Da, ismi scholme, e tu rari, pirvela, dirato, e tu hos, adamiani, că bili, rato, oars, baust, că bili, imit omorom, de imit om amarte bat ca diabetul obiurit cu biliciama, tu imit om are motxonile bat cu bilisa, rom mis pancreas ragat sa ucirs. Gist ora drum imu shaos pancreas, ma manu da miigos bunebrivi producte evident cu bili gemo. Anu bunebrivi shakare este tu catara. Ese viari gubizos cirdeba mjave gemos producte bi. Auzile blat. Tirk mai lepsi de bă mariliani. Rusa vă bucur, bă maril și am dat pacienti, da, ademie, da, amit, om, mas tirk mai lepsi, ras da, de băganul mi-a dat. Ai cum e da pic de la iub, il vei la dirat, om, ce am dat, is bă maril. Isare, ședegi, iarari, mizezit, are met mizezit, ședegi. Ratul, dar rusa nu bi se ademie, da, mas ucuiați, ucuiați, pancreasi, ce în masă, ratul, ce am dat, hoți, fet, pe concerte. Gerti nu e de bas, nu e de melebelia, horcile nu e de fermentul de procese intensiv rătmidist, că mai e hmare, bă, tu cat, în bune primul fermentul, deci nu mă să-ți pancreia să-i tu cat vergam, o copsara, sunt și eu la mare. Te-ai zurzit că mai e arse Cartul lips, mokei pe cartul lips, pune brivet, nobil legendis gamo, imbachit, hai mali de jungiuli modiu de imdru, arceti de arcmeuri, arceti de arcmeuri, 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 da, ai trăinali, are ertederti producte, romelic, șeic, sau scovela, im genus, romelic, și de bocola organul, sicari, bilic, mjavec, tsharec, țareț, holoperi arierte, da, chide ram de nimeni, se ajuși. Isma, te cacaldis, gira, rogori narciune, dint, ibet elebi, aiam, trebzelobas, da se jamtelobas, roichi tu le voi da o practică, bat. Ce înseamnă că vreau trebzelobi, ar ia nesin, ne zic, vreau, da, șambalas berebis, rogoric, abevodina, rogoric, urnavden, da, rogoric, martavden, aia da mianis, upravobis proces, rogoric, si nitul ide, nici tu le vodor, ma da mian, chiar cu deba, aram de ruca misia și astrul, ai subrod midis. Nu, rad mă dreham, am zvermi vageni,
tunca șevzeli, ragațe, bispovna, rați, ahangzlive, ahangazdoba, să nu, ugire de bisdabere, bas, acere, să se odcuate, anele, să am procese. Dar am uștear, am tipet element, zalien, argatic, odnim, hipofizis, da, schoate, schoate, gândul că nu e girul, bismartva. Dar nu e hipofizis, mogi să ne bate, sari, girul, romenic, canache, psrogurt, zrdis proces, asere, dabere, bis. Igivea controlul ăsta nu e vas, magnez mușa, pus da se șemde, nu am rău cu asta. Pot să mă tip în mâini, eu sunt mas mepe se zahi, în tipul tele, bese, din valo, pris mepe, tunza i s-a risc, atera, ca li schela, da, ți-a luat un sneur, am făcut la funcție, acum am atitudine, am și se ahe. Și acum am irat recepte, eu am intrat în care gătum cu urna lupti, e că n-am o rebuli informații, dar că rusul a făcut holul de lecție, rusul a cicat, am uștea cartelul în smene. Nu s-a putut da halgaz de vihal, am uștea arbitru de sat se viscete, pas cu atâșuri, ce am eu mic, arbitru de rachete, do arbitru de. Dar rusul nu vezi, și am adgen luba, am nahe reductă, eu bise recepte, smit harum. Nu te da, am adet, mi gozi de gekne, pe sat se vi. Am uștea rom, și ședis, sat se vi, ședis, iseti, sunt samele blebi. Romcolul am adgas, acuz gavlena, ai hipofize de. Nu scoate scoa hormone, hormonalur, endocrinul girculepse. Deși nu avem secreții girculepse, matșori, satesle girculepse, te asește de gahar ce am utile, am terminat, sa medicinos. Te gahar cu arul, da balanse bulia, ai scoală feri. Da, am uște arul, mesi ghisați și rugul câte bai, citai homeopatiuri, amali, câte bai, citim mașim. Da, sresma, rodinși. Da, și am dat gamis gaza, principii, cum a cacea de bulia, am dat centuri, gaza gebie, au ca, ra principii, mușa obenais, practicul dați amle. Cargi de sațivi, e ca ce ule briv, ram din ce șeile, ba ce am usat. Ai mai și e sacmer, ai mai și e sacmer, ai am amle bis mire, ba, tușen regularul dat mire, am amle, didi rau de nubit, e sini gazgane. Am dat ține premet, da, guice SS, rom. Auzile blat este amali, saci unda miro, ahalit ali sin. Dar ce ai atras maximum morge? Maximum morge. Zgriagat, gargolit, roișem de chide. Nu, este ce trebuie, trebuie să-ți auze. Ahalit ali sin, ruca de mie și ahalit energie și emodis, ruca mas ci deba, ahalit programe bișes ruleba, ahalit ali sin, ta bise buri misteria, e sarari ubralot, trebuie să-ți auze, sushoare amali. Am zis, mă gândesc, nu-i pitui să obrad. Ai zorat, hteva stimulația, sați vis, meșle opit, ai mteli misi endocrinului sistem, mi-a nu gans oba hteva, ai misi atvis. Rom, Adamiana, ai es ahali, zale moi gribo se se odkvat. Da, am ახალ სპირალზე გადასვლის შედეგად, ჩვენ ხვდებით ახალ რეალობაში, ახალ ენერგეტიკულ გავლენებში, ესე ვთქვათ. Და იქ უკვე, აი, ახალი სხვა სიტუაცია ხდება, ესე ვთქვათ, და თავიდან იწყებთ ყველაფერს, ბუნების განახლება ხდება, ხო? Ნუ, გაზაფხულისკენ უკვე საგრძნობელია, მაგრამ სადღაც ნახაწრეს უკვე იანვარში იწყება მზადება ამისათვის. Და ორგანიზმი ჭირდება დრო სწორედ. Este am sat și șemavali componente bismoc pe de bar, aris momentalul. Aramet mazci de bădro, drorum ceair, to sa esc ola na are, se ghis mecanisme endocrinologiului. Da, te bera, gaza. Am fierul at cable din cartul lui, am ismeri arvici la asta. Da, gaza. Patru doze pse gada. Patru doze pse gada. Gaza fuză, când adrui pe bodarom, ahalic ali modis mart și era, nu, ganahle bastane, nu, dacă și rebule, te susta, te gaza fulis, da, se scrie sistvis, organismul zat opna și are ristvis, cam rău le bistvis. Ce-a bulis, tu ești? Ce-a bulis, romul, ce-a bulis, le bat, unda tarhunit gaget, deci, mi tot om, tarhuna, ehmareba, monelebas, im scris horcisas, batknisas, tunza, batkani, ola se dietur. Horcati fleba, mi-am dorit holod balahiti cu ebe, bada schoara, prieta, mi-am dorit prociuili horciak, da, mi-am dorit mamne belitit cu zarun, da, tu mi-am dorit vizitul zarun, nici nu avem schoars.
magram. Chiar o altă starhona asta ne este, tremal tane este, dar uite celule au cum tane tremal. Rata vei vedea ois aza vepsim lipi deps romelit sam xortie de, mona le bas sehmare ba, cu adulat iti seps organism. Da, iti este ba. Ai ba interesat sehla gada uite tai sahalt lo asupt cuat. Es chesavali sa tii coro. Nu fi crezut al din sânge. Mădi sâmbătă. Mădi sâmbătă. Da, eclă gada uite tim sâmbătă. Tu știi le vom. Tu măsă n-a crezut că de trei ani sfârșit. Nu am tăcut. Ar niște avânde de tăși bătcans. Ai are tot arăst ori. Tot ar mod gen. Ai să vă dăm niște. În două zile nu am niște. Xvalazen, s-a sărgeblu, xorcat, îți trebuie să xorci xorci, iar abat cani, iar amet xorci xorci. Cartul dăm să vedem. Cartul dăm didițcari, cartul dăm să vedem. Cartul este aminit nebunit. Xvalazen subuciat xoare. Xvalazen subuciat nu se nălebat. Roxi xvalazen nălebat. Xvalazen nălebat cholesterin șe. Nălebat șemdet. Șe nălebat. Arare camere. Șemdet modis, este gii cigani, anutxa. Şemdeg modis droha, dar prin ulepşi mine agit xratrom. Uca şemdeg cholesterinis nakalebobit vambot. Şemdeg modis indauri, dar alaze met ia khatamşi. Khatamşi bel. Xorcu as gib ne, sa xoris xorcidan. Dar khatmis kani. Alaze upro bi. Ara, ara, dar kategoriula takzalulu. Ha khatmis kani smireba. Ha khvela tavazobs ro khatmis kani unda iqos gasli. Nu tu vistats cholesterinis problemebi aqs, kategoriula tikzala. Ese igi es ma voetsa, voetsa, es saintereso momenti. Zalem nici da, nu ce ne-a dat, zalem da de bici, nu stau acum, e hlem. Sacii, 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 dieta de șele vădă gădă știu. Are, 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 magram, are, ex, gasa gebe mără, ce ule briv, am să te bine, sacii, scate mizgan. Indauri, es pupuneba, asa tu cate. Este saute indauri. Sa halzulot, albat indauri zgarna. Ara, baj da ca trebuie cat mizgan, de sat se vim da ecos indauri. Hoda, es baje da me caușir ce are, am asta. Ara, vite, sunt receptea. Sunt scoare. Sunt scoare receptea, ik mă ufar șa vei negoși. Homar, are ori veți unia niamă, rege de ghidă homar. Ara, scoare, scoare. Ca să gebe, amitom imas xirat ce amin, stelii, celi zgarna loba și da. Baj xirat, are imas și un practic, ulat in sanele Blebs ovultvis ჭამდა. Ai sacivi și rațari, dar ești combinația. Ai isari zalini. Anu daricini, anu mihaki. Anu daricini, pimpili, niori, hahvi, de asta și îndec. Are indauri titkosro isaris mzime? Mzime, are primul lepși cu alazem subokia indauri. Primul lepși cu alazem subokia. Ai am combinația și. Ucoe, ai indauri snaharși. Tavisi შემადგენლობ, tavisi ცილოვანი შემადგენლობით, არის საჭირო იმისთვის, რაც მე ვთქვი, რომ როგორ წამალეს, გერთმანეცა ესე ამსებენ. Კარგით, აი ზაზე ხო რამე იმას ხო არ გვეთქვით, განსაკუთრებულ რამე. Iuli mi se atunci uște. Deci are gai iuli buni zarmanți de mine mi stii, magram dar nu se simte. Cargi da, da, rame este ti ganse cu trebuli. Da, oprim de tradiție. Nu mă dau, nu mă dau mici. Mai ești pro simbolic cu trit. Dijo simbolic cu trit. Dar o să vii de ce gilă zic că. Dar un snobiliero s-a șubat unde s-a așezat. Cartul folclorii aris alilor romelit cu la cu trit. Să le dăm așa cei trebuli dar nu este modis. Ușurile se îndroidăm, da. Ui, ăla cu tăiesc unde, ta vizi da mă hăsete pe care mesi simzoriști tu n-am structură, să-l și vechebi. Dar tot, eu trăi măsru, așa, ta vizi se bune, eu vedeți soane ce e cu, așa, ti... Șemt hăbebi, da, așa, adiția e cu, așa, tiro. Irce de țină să a hăt, o să și băut, ert mă spinte, să nu ert o geac, să băieți mă spinte, da, trei la trei soperți. Da, aia câte bădă, ta ui lu bădă, ești mi-a li lu ebi, sunt acopilu cu minimum, sa mi-a dame nimic gămoro, si vă era sa mă hmie mi-a, ești da de odin, carda, carda. Și ei nici nebădă, s-o ane cide, sa mă duci, eu pirului, ali lu ebi, țin mi-a doamă scuie rog de nesic, mă spinte lebi. Da, titon ești, stumre, mi-a li lu ebi. Amin. Mere se mi-i șamurul din Arda Carda s-a dat dau gol de vodat. S-a dat dau da atent de vodat. Cum se mi-i coșanil bulebi, va reținut, dar s-a dat da atent de vodat, mere i cu pe... Zohori nici bebe, cu este ti? Are citele, nu am să bis... Ne-o are Santa Claus. Am șenii, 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 am șenii,
იქ ჩამოდებოდნენ, სადაც დაათენდებოდა და იქ წელდებოდა აი ეს დღესასწაული. ესე იგი, კარგა, როგორ არჩევდნენ ამ ადამიანს, რომელმაც თელ სოფელს უნდა უმასპინძლოს? Ვარ ვიცი, წყობა თელი წლის განმავლობაში რაღაც უნდა კარგად მოქცეულობა დაკვირდებოდნენ ამასთან. Ну, ყოველ წელს მე მეორდებოდი ეს ინაცვლებდა ოჯახიდან ოჯახში, მაგრამ იყო ესეთი ტრადიცია. Da, alilebi ki svadasva ari. Alilo qela qela kutxes svadasva qela. Da, randomimi uamravi aliloa gavtselebuli. Da raime isa aks shinarsobrivi datvet. Shinarsobrivi kha ra iqo mand diritsadat komponentebi ai mis ratbs gavseba iqo iqo sitqebshi, anu qolgan iqo pirveli etapi iqo milotsva, mere imis ro modis dgesasauli da შემდეგ უკვე ლოცვა და ბოლოს ღმერთს აკამშვიდობა და ღმერთს დიდება და ეს იყო საერთო მონახაზის ყველა ალილოსის მოთხოვნა. ხო, ხოსადი და იყო სადამ და ელოდი ნახაზი იყო აბსოლუტურად განსხვავებული. ეხლა ყველგან მთელ მსოფლიოში არსებობს დღესაც ინარჩუნებენ ამ ტრადიციულ ჩასაცმელს. ემზადებიან ტრადიციულად, ნუ ქალაქებს არ გულისხმობ მანდამაინც, მაგრამ სოფლებში აუცილებლად ტრადიციულ ასე თელ ჩაცმულობას ინახავენ, შემდეგ იცვამენ ამას ყველაფერს. ჩვენთან ეს ნუ ამ 70-მა წელმა შეცვალა და მოშალა ყველაფერი ეს, მაგრამ აი საინტერესოა, რამე თუ არის შერჩენილი, აი მართლა ტრადიციული აი ფორმებიდან. მაგრამ მოკლედ ახალი უნდა იყიდო. რაღაც ახალი, ძალიან გაჭირებულია ოჯახი, ვთქვათ, მაგრამ ბავშვისთვის მაინც რაღაც ახალს უყიდიან, საშობაოდ, საახალწლოდ და სააღდგომოდ. Ну, მე ასე მახსოვს ყოველ შემთხვევაში, არ ვცხოვრობდით ისე დიქტატურაში, მაგრამ რაღაცას მაინც მიყიდდნენ და მეც ვცდილობ, ხა ბავშვს უყიდო საახალწლოდ, სააღდგომოდ. სხვა დღესასწაულები ჩემთვის არ არსებობდა, 7 ნოემბერი, არც 1 მაისი, ვთქვათ. Да, მარტო ამ ორ დღესასწაულს. Საერთოდ ყველაზე მთავარი ალბათ ის არის, რომ ახალწელს ველოდებით მთელი წლის მანძილზე. ეს არის ყველაზე სასურველი დღესასწაული და ყველაზე თვალადი ხილი. Რატო არის ყველაზე სასურველი? ყველაზე, იმიტომ რომ იწყება რაღაც ახალი. ხო, პირობითია. ხო, პირობითია ყველა. ყველაზე ზეიმიდე დღესასწაული. ისე რომ ყოველი ორშაბათი იყო პირობითი, ბავშვობაში ორშაბათიდან იწყებდი ახალ დღეში რა. არა, მაგრამ როდკითხო მთელი წელი. Да, и ყველაზე თავანკარგ ღვინოს, ყველაზე თვალად ხილს, აკალს, ჩურჩხელას ინახავდნენ სწორედ საახალწლოდ. ეს ინახებოდა ყველაფერი თავთავის ადგილას. სხვენში ინახავდნენ ხილს, იქ ასვლა არ შეიძლებოდა, ბავშვებს ასაკურველი თვალის სხვენისკენ ჰქონდათ, მაგრამ სხვენის კარი იყო მაგრად ჩაკეტილი. Да, იცოდნენ, რომ საახალწლოდ დიდედან, პაპა, ბებია გახსნიდა ამ სხვენის კარებს და ბავშვებს აიყვანდნენ სხვენზე და იქ იყვნენ ძალიან ბედნიერები. თურმე რა კარგი ყოფილა ახალი წელი, რა საოცრება ხდება სხვენზე, როგორი სურნელოვანი აქაურობა და არჩევდნენ საუკეთესო ხილს საახალწლოს სუფრისთვის. პაპას ამოქმედა ღვინო საუკეთესო მარნიდან იშლებოდა სუფრა და რაც მთავარი არისო აქცენტი მხოლოდ სუფრაზე გადატანილი. ეს არის მე ვფიქრობ ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ ახალი წლის ზეიმი ეს იყო ერთგვარი წარმოდგენა, ეს იყო ერთგვარი თამაში, რომელსაც თან ახლდა დაჯერება აი ამ თამაშისა. ყველანი თამაშობდნენ, მოხუცები, ბავშვები, მშობლები, ყველანი ჩართულები იყვნენ ამ ზეიმში და ყველას ჰქონდა თავისი როლი. და ჯეროდათ იმისა, რასაც თამაშობდნენ. პირობითად ჯეროდათ რასაკვირველი უფროსებს და ჯეროდათ ბავშვებს და ეს განცდა ამ დაჯერებისა მათ მიყვებოდათ შემდეგ მთელი ცხოვრების მანძილზე. ის სურნელება, რაც ტრიალებდა სახში მოხარშული თაფლის სუნი, ღვინის სუნი და პურის სუნი, ახლად გამოცხარი პურის სურნელება, აი ეს მოყვებოდათ და ამას სხვაჭურ ძალიან კარგად მიუთითებს გიორგი ლეონიძე ნატრის ხეში, რომ თუმცა დედას ჩემთვის აი ბასილას პურებში კალამი არ გამოუცხია, მაგრამ ასე მგონია ის პურის კალამი მიჭირავს ხელს და აი მისი მადლით წერ აი ამ წიგნს ვამბობს. აქ საოცარი მომენტია, რომ ესე იგი ბავშვობაში მიღებული შთაბეჭდილება არის სამარად, ну, ესე იგი თემცხოვრების მანძილზე მიყვება ადამიანს. მგონია უფრო რთულად არის საქმე, იცით, ვიდრე მარტო რიტუალი. მე წეღანას გითხარით, რომ ენერგეტიკული გადართვა ხდება ერთი წლისა მეორეზე. ნახეთ, შემთხვევითი არ არის ბატონო ჯანრი ეს დრო შერჩეული. ძალიან ბევრ ქვეყანაში იყო გაზაფხულთან ასოცირებული 1 მარტს იყო ხოლმე ახალი წელი და მხოლოდ 45 წელს ჩვენთან წელთან რიცხვამდე ახალი კალენდარი უცა შეიქმნა, ივლისი კი ის არის მიერ, მაშინ დაწესდა იანვარი.
1 ianuarie. Mere neonela uko saqs 18 17 saukuneshi gadmovida evropaში ხო ეს არის ასე ვთქვა ჩვენთან საქართველოში აი ეს ჩვენთან საქართველოში ახალი წლის ზეიმი არ იყო იმდენად იყო უფრო კალანდობა ანუ ქრისტეშობა ქრისტეშობა ზეიმობდა ეს ერთი საინტერესო მომენტია იმიტომ რომ ჩვენ საერო თვალსაზრისით 1 იანვარი უსწრებს შობას საერო თვალსაზრისით ამით მაგრამ წყვება უნდა დაცული იყოს, ამიტომ ჩვენთან შობა არის 6-ში, არა? 7-ში, 6-დან 7-ზე, ასე ვთქვათ, ღამე არა და 13 არის ახალი წელი. ეს უკვე ესე იგი ეს ძველი, ვითომ ძველი ვამბობთ ხოლმე, მაგრამ ეს დაცული ახლა პარადოქსი ის არის, რომ ჩვენ პირველში ნუ ასე ჩვენი პირველში გვაქვს პირველში გვაქვს ახალი წელი, შემდეგ გვაქვს შობა. Და შემდეგ გვაქვს კიდე ახალი წელი, რომ ის გავასწოროთ, ასე ვთქვათ. ფაქტობრივად ორი ახალი წელი. ძალიან ძალიან სასიამოვნოა, სხვა შორის თავისთავად ეს ამბავი, რის ტრადიციას იცავს, ორჯერ აქვს ეს შესაძლებლობა, მაგრამ ესე ქრისტიანული წესით ცხოვრობს და მართლმადიდებელია ის ყველა ის ახალწელს არ არავითარ უნდა უსწრებდეს ჯერეთ იმიტომ რომ ხსნილი არის შობიდან ახალწლამდე უკვე ხსნილია და ზეიმის დღეები იწყება შობიდან და ამ შემთხვევაში გამოგდის პარადოქსული მდგომარეობა იმიტომ რომ ეს ადამიანები ხო ცხოვრობენ საერო ცხოვრებაში და მართლა ხვდებით ახალწელს და გვიხარებ გოზინახს მაინც ჭამთ სამარხო ხო ესე იგი ყველაფერი სამარხოა და გვეკუთვნის მაგრამ ხა ვინც იცავს მართლმადიდებლურ წესებს ის საცივს ვერ შეჭამს ახალწელს და ვერც ხორს შეჭამს მაგრამ არა მაშინ აი ეს ენერგეტიკული თვალსაზრისით როდის ირთვება ეს ეს არ უნდა გავაიგივოთ ისე როგორც კათოლიკური შობა 25-ში და ეს ახალი წელი პირველში არ უნდა გავაიგივოთ სულიერ მასთან ეს განწყობაზე დღესასწაულთან ეხლა ის რომ ჩვენ მარხულობთ მარხვა მარტო დიეტა არ არის თუ მარხულობ მაშინ არც ახალ წელსაც არ უნდა შეხვდე შამპანურის არ უნდა დალიო თუმცა ცოტა არა ჩვენ არის დიეტო დიეტის ჩვენ ჩვენ მამის გარდა და რამეზე უნდა თქვა მაგრამ პრაგმატულად ვერ მიუდგებით რა კავშირი და და ნუ რადგან ეკლესიამ ესე დაგვიწესა რომ არ გადადიან ამ კალენდარზე ნუ ამიტომ ჩვენც უნდა მიუყვეთ და პატივიცეს ჩვენ წესებს ეკლესიურს დღეს მაგრამ ეს არნიშნავს იმას რომ 31-ში მე არ ხვდები ახალ წელს იმიტომ რომ თელი მსოფლიო ამ დროს არის სამყაროსთან რეზონანსში რაღაც ხდება ხომ ჩვენს გარშემო რაღაც ხდება თუნდაც ის რომ ყველა ზეიმობს და არის ესეთი განწყობა ერთვები აი ამ სამყაროს ფერხულში ხარ ჩართული შენც აი ხდება ეს გადართვა გვინდა თუ არ გვინდა ჩვენ ხომ და არ ხდება ეს მარტო 1 იანვარს აი ეს პროცესი იწყება ჩვენ ამბობ ბარბაროპავთ 18-დან იწყება აი ეს დღესასწაულები და განწყობა და ნახეთ როგორ არის უნდა გადახვიდე პასივში აი მოისვენო გადიან შვებულებაში შვებულება ქვია ხო მას კარგი სიტყვაა თავისთავად შვებულება ესე იგი შვება შვება მოდის არა და ერთ ესე იგი გადადიხარ იმაზე რომ ემზადები რაღაცისთვის ემზადები და სხვა დღეს არ არის მოგონილი საუკუნეების განმავლობაში იყო აი ინტუიტურად ქვეცნობიერად ადამიანი გრძნობს ამას რომ აი ამ განწყობას რომ დაიღალა მთელი წლის განმავლობაში იქ მის განწყობას და არ არის შემთხვევით რომ ამ დროს ხდება ეს და 31-ში ღამე ეცეთ აი 25-დან 31-მდე როგორც ნუ ითვლება ასე თქო ცოტა მისტიური კუთხე რომ იცეთ არის ესეთი ღია ასტრალური არხები და მოდის ახალი ენერგია მოდის როგორც კეთილი ასევე ბოროტიზალაც ხომ და შენ ხარ 31-ში აი ამ გადართვის მომენტში 12 საათზე როგორც ითვლება აი შემოდის რაღაცა სიახლე ახალი წელი ხომ აი იგივე იანვარი ეძღვნება ვის იანუს ღმერთს რომელსაც ჰქონდა ორი სახე ხო ერთი იყურება წარსულში ანუ აცილებ ეს რა ქვია ძველ წელს ძველ ბედს და იცვლი შედიხარ ახალ ბედში ეს რა მოდის ბედობა მოდის ბედობა მეორე დღეს ეს მეკვლეობაა და ბედობა არის ახალი წლის მეორე დღეს 2-ში და ძველი 15-ში. არა მეკვლე ხო რა არა მეკვლეც ის არის რა ფეხით შემოვა რას დაგიბედე. ხო და არის მეკვლე ვინა? ენ პირველი ზინ გახსნის აი ამ ენერგეტიკულ ღობეს ესე ვთქვათ. აი ვინ შემოვა პირველი ამ შენ ახალ რეალობაში? აური აურით მოდის. კეთილ ადამიანს მეკვლეა. საინტერესო ანდაზა გვაქვს ჩვენ ქართულში. დალოცვა ისეთი ქრისტე ღმერთი იყოს თქვენი მეკვლე კვალი არ გაგიმრუდდებათო ასე უბნებიან ხოლმე და საერთოდ ეს მეკვლეს ინსტიტუტი ყველაზე მეტად აი ეს შემორჩა ტრადიციებიდან რატომ ჯერჯერობით საბედნიეროდ არის ეს ერთმანეთს მიუკაკუნებენ
Mă marșul de tormet s-a nașterat, se gândea de fan, mă vii ca un meclic, mă gândea de gare. Ești ca de pe tată. Ei, mă știți, am din Saheli, am zis, am meclis, pehadi, mehehuri, makuchuri, psa megreloși, makrieli, rajași. E scopul, abat kvaltan, dar este ca și rug. Etil kvaltan, etil pehtan, abicitan. Dragul, ești ce vei meclis? Ești ce vei adăugă, ești român, ești armat, e boli, ce vei arunca, e coșcoci, arunca, e coșcoci, arunca, conez de pe iar ne rugăm fizicuri, iar se vesulieri. Am celebele în didare, iar da, unde ai fost? Am celebele că ești un mosur neșeni. Ești de aici, nu e cu universaluri, o las pe sarar se vops. Magram aric e de vertirea, mai mult magal te atuci rogori pe him, magal sarar arat, celebi zgamă, o dubă și gamă stili. Tu vin mi ari da sa curți în nebulia, nu geahie de angreule. Au celebele, schimetul meu din or, treba curțile. S-a gutor să și vei răvar, mecul iar mine, ce mi-și ulei zgat, hoi, băgeta, să vezi să fie ați Zogi ieri se auxe puze, de sunt nu-i trebuie în home, la rup puze, roguri pe hrigă, arbiți. Nu, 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 Romelis ustrebda, am colea președinte, și cu 22 decembrie. Anu, mzebudoba. Albat, ești un domn de cameri, am văzut că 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 Casuri sau culis, șuatele, ce nu se vedea. Nu, ce sau culis. Sau culis, ce se dau când. Maxul sunt un zan, e hlațar, sunt apete, bis gasul, am fost la dacolo, pe mine, e hlațar, sunt cu șenel de sau vinda. Nu m-a spus ce uret și dau, iba de ce uret în mașină. Mama ce mi-a zis, mi-a zis, dau, era zmeu, dau, mi-a zis, cum vedeți, apete, bis gasul, am fost la dacolo, mama mi-a zis, hlațar, gata, am odinit, am fost la dacolo, da. Sagamos vakeshi shekhuda is ilasiureti danobili da tsetu miget sagamos vakeshi da mi amaze iqo agebulis da suge chugurece da vakeshuris didi khania kavshiri cedro kavshiri arsebulo qopila da mere des pataro iqo da smovravdi khol da ari ragats simkhera me makhsus rusuli simkhera savit seyubevi pasibayu ai ra ra ari rame eseti kartuli simkhera romelis tan khteba amas An petvi, da imaz mimo ablevdam tel ezoși, ezokars, mopanta vez testvis ritualis rudebote, na opierebis axsanishnevat, amaz mimo ablevda ojaxshi, axla shemurchenile, upro ghergils mimo ablevin khome da ai amit asrulebel am ritualis da. Zalen saintereso bedobis dges anu 2 yanvars, rajaši iqo iseti pekhoba, iseti dgesasavi, romelsets bavshvebi asrul rituali, romelsets bavshvebi asrulebten. Ești cu muhtiții, li-ți gasam ravlebot, masam ganalul bistuz mimartuli. Pauși și ședgebo de gade brune, bugodurze, patara.
biciți an gogona, vitom tici romelit apiros cu astridan gamucecuas. Misir bule trialeb din sva bavșu a bit ale bit tici le psgarne se achiere din de bavșu am bobte samjer de trial de bobte tan crosune abdar. Ai vitom icheke bade vegar gamun disco astris na judit. Da am bobda. Merto aia se gamravle cuie ni cruxte tici la odată gad mochte bobda. Ik pe dachte bobda xapși xapis Kerkshi ჩაყრილი ეს ფეტვი, კრავდა ამ ფეტვს ფეხს და დაიბნეოდა მარცვალი, იტყოდა რომ აი ასე გაამრავლე ჩვენი კრუხციწელა. Შემდეგ ბავშვები იწყებენ თამაშს და სიმღერას. Mate și zogiert, sacratul zogiert region și mahamtienepși, când se cutrebe, tiho sami tipis meguleopa. Pirul ei cu gare megule, mamei cu șiga și ganu și neauri, care mă culese ircev de ochi, uprosi de sa interesuri, iar arșile bude de zaheba, mistris romi video, dar o șeet obine bieru, mă culem de ego. Kinci unde e srola, anda e ca cune bia. E sa hosa. Ai sa arșile bude. Dar mă sa mi-i ocat mis mă culese specialuri. Dar radu mă zalian de des. E sa ghivea, ca sunt specialuri forma, e oai, rad ca lut un mat cu a dahlub teseti, dar e oai mistris oai bevri ca ta mi-i deci la oludat. Da, specialuri mei culoare, băi, oameni, se zgimese ame. Eu dar nu pot să-i dau tine. Și ne-au rămas mei culoare, băi, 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 Tu vinis, Dăm o idee bună, bine. Să vedem ce urmează. Ați minăchi, apoi ce întrebări mă da. Erti, să mă ușa apurismitski, cu atezet formula gama mușeve boli. Prange bis. Romelis Europa ze vrtel de bas. Să vedem ce urmează. Mi toro, cu el ze ufroiseti. Urmări liani, cu at nu prange biari. El met meglobat nu Italia, le bis da Spania, le bis Xadie. Magram tipi ert sa ertua imati. Ezari cartule bis swamen mijmit. Da. Frangebi, cu atâna europelebi, ciamen mismit. Ezegi, ciamen, arvo obnebit, etman, et samodi, fciamut. Ciamen obnebit, samodi, davliot. Da, isini, etman, se obnebit, samodi, fciamut, visadilut, cu atâna. Da, hovul kerstan, mere padara, huinus, mio colebin. Ciamen, tan kerzi, modis, huinus, tan kiara. Misaci, m-a dat modis, da, ela feri modis, ertelogat, ghina torti, da, te vei. Bili dadevi, gindat, hemali dadevi, razginda, magram, huino, unda i-o zgargi. Zarim tavari argumente, mi-am amit-o, mi-am picro promes, helis dabana, huinit, ragaț. Ragat simbolul ნიშნულობის მქონე. Ai că dai seama ce gânsa cu trebuie gurea și hotaie ba aguna, spate și mi-a gândit nauțile, bă, te-a halit în stilă, se zic o aguna, huini se da vazi, hotaie ba. Ce gânsa cu huini, aguna. Cartole etnografe pe piese, am bubem. Hoare, mă gazi, are zgan scopul ei. Da, Gavi Dodo, Johis Mamakaci, huini tchelși, sați la hel samger și am uvlida, și sați la horis taviți conul de honcit, mi-u ca gunem de sați la Agun este alut să deșe strada. Am telizat huinis siuhos, dar vazi zirta mi-a uitat, da, sunt de huinos. Vazi zirta, sunt de huinos, dar mi-a patis mi-a gheb de agunas. Dar este zis textit, gurul, tu ne basmite. Aguna, aguna, gamei iareu, bahvi ascana, ceamei iareu.
ჩვენ სოფელში ყურძენიო, სხვის სოფელში ფურცელიო, ჩვენს მამულში გოდრითაო, სხვის მამულში გიძლითაო. რაღაც ბოროტი ეს ჭირი ქართულია, ქათო იქა ქულია. არა, ეგ ფოლკლორში ესეთი ანალიზი ალბათ არ არის საჭირო ფოლკლორის. როგორ არის საჭირო, ძალიან საინტერესო, საინტერესოა, რას ნიშნავს იმ გვერდზე სოფელში. ფურცელი სოფელი, გვერდზე სოფელში ხო ამის გაგებითაც იყოს. გარები ძაშილი მაინც იქნება, თვითონ სიტყვა გვეუბნება ძალიან ბევრ ამას, რომ ამდენი სახელი რაკი არის, ესე იგი ერთ-ერთი უძველესი ტრადიციული ქვეყანაა, იმიტომ რომ ეს იყო აქ ჩვენთან ბუნებრივი კულტურა, ბუნებრივი ზანები. ქართველებს უწოდებდნენ ბარბაროსებს, იმიტომ რომ ქართველები წყალგაურებ ღვინოს სვამენ, სუფთა ღვინოს, ესე იგი. აი ხო, მაგრამ ბუნჯერი, მე რო გითხრათ, რომ ამაზე ჩემი შეხედულება მაგა ღვინო არ არაფერია, სხვა თუ არა ჰომეოპათიური წამალი, თქვით არ გამეთქვით. ჰომეოპათიური წამალი არის რა? ეს არის ენერგეტიკული წამალი, რომელშიც უკვე ის მატერია აღარ არის ნივთიერება. არის წყალი ფაქტორი სითხე, ანუ რომელშიც არის ენერგია ჩადებული, რომელიღაცა ნივთიერების. და არის 14%-იან სპირტზე დამზადებული, პრაქტიკულად 14%-იან ნაზავია რაღაც. Da, როგორ მზადდება? Მზადდება ადამიანი, ესე იგი დაჭყლეტის და ასეთი პოტენციირების შენჯღლების პრინციპით. აბა ნახეთ ღვინო როგორ კეთდებოდა. ირჩეოდა სოფელში, ხო, და კლასიკურად ვამბობ. ყველაზე ჯანმრთელი ახალგაზრდა მამაკაცი, ანუ ენერგიის სავსე, ხო? ამდენ მას ფეხებს, იყო მის გარშემო რიტუალი, ნუ რა არის ეს, ვიცი ჩვენ ეს რა ქვია მას. ხო, რთველი, ეს არის მთელი რიტუალი არა, ეს არ არის უბრალოდ ღვინის დაწურვა მანქანის მეთოდით. იყო იქ სიმღერა, იყო კარგი განწყობა და ის მე მთელ ამ განწყობას დებდა აი ამ დაჭყლეტის დროს, როდესაც გამოდიოდა წვენი მისგან, არა? პრაქტიკულად ეს კოდირებული წვენის მომზადების მეთოდიკა ეს არის, ხა, როდინის ქვაში გააკეთებ დაჭყლეტვა ხდება. საერთოდ ყველაფერი ამალია, არა? ამიტომ გარდაიმის რა თქმა უნდა, აი ეს არის წამოდაუბრუნდეს. შემდეგ იდგა ეს ღვინო რაღაც პერიოდი ჭირდებოდა რაღაც ამას გადასხმას აკეთებდნენ, გამოდის არ ვიცი როგორ იყო, ის უფრთავდებოდა და უკვე შედეგი რასაც ჩვენ ვიღებდით. იყო რა, ესე იგი, მზისგან, გარემოსგან აკუმულირებული ყურძენში ენერგია და ყურძენი თვითონ ეს ვაზი არის უნივერსალური აკუმულატორი და ფერ შეხედეთ, არა? ქარვისფერი ვაზი მზის ენერგიისაცაა. მზის თვალი ჩავიდა ყვას. აი ეს ეს არის ყურძენის თვალში შესულა. ნამდვილად ესეა. და შემდეგ ამას ემატება იმ ჯანმრთელი გამომზადებლის ენერგია, ანუ იმ ფარმაცევტის ასე ვთქვათ ამ შემთხვევაში. და შემდეგ სუფრაზე უკვე მოდის ჩვენ მოგვაქვს რა, ჩვენთან მოგვაქვს აი მთელია ეს ენერგია. ესე იგი ამაზეც ამ თვალსაზრისით ადამიანის გამომზადებული ქართული ღვინო განსაკუთრებული თვისებების რა თქმა უნდა, უდა. ენოთერაპია წითელი. წითელი ყველა ყველა თავისი თვისება, ყველა წამალი მზადდება ან ღვინოზე, ან ძმარზე, ან სპირტზე. რაც ასე ნუ არაყზე და ღვინო განსაკუთრებულია, ესი ხანგუბინს ეძახიან, რომელსაც ხარშავენ ღვინოში, აი ძულ ქართულ ეს არაბული ტერმინია, მაგრამ ნუ ქართულში უკვე დამკვიდრებული და მეორე იმას აზავებენ, გააჩნიან რა დაავადებისთვის ჭირდება, წყალში გაურევენ თუ თაფს დაუმატებენ თუ ასე შემდეგ, ესეც უკვე ნაზავია. Ну აქ არის რა თქმა უნდა ჰომეოპათიას, მაგრამ არა მხოლოდ ჰომეოპათია, რა არის ფერმენტებით არის გაძგილი სავსე, რომელიც ნებისმიერი საჭმლის მონელებას უწყობს ხელს. ამიტომ ახლა თრობით ღვინის დალევა არა, მაგრამ ჩვეულებრივი სამკურნალო ნიშნით, რომ
cartolul scot, mi-e curat, mi-e chiar sunt, mi-e curat, dar are sa mașini martla și rațio, ce a de boli, gonibruli, s-a chitit, romele, s-a chitit, monele, bis proces, a duilep, sta, bolota, bolu, ce în geamtul obari, stori cu eva. Ce nu s-a scos, hangtul eva, dam greu, mi se, pavși, roi, bada, bada, guri cu eva. Da, este radcomandul, are tradiția, s-a hat, o suprasta, da, smia, hormi, ma greu, da, dedis, zuzuti, cu eva, da. Da, mere rogorgana vitara, mesic horobe, situsul scaptul oba, amuze, da, mogile. Da, scoate și orice, da, vei tine, amare se interesează. Ola, vino se acta, vei situi seba. Citel, scoate și seba, amuze, nu aușe psa zlevne în holme, scau și gang snil, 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 Sătut, așa că, așa că, tăvici decorația, așa, eși cu ziritate de bune privi, masala, da, mărat mizanim scenarii, au tăcut. Papa, babu, așa, trăși mi-ți odată, de aici din măcundat, italic engra, romel, isk engra, romel, celita de sâmbătă, de jertgi de italia. Suros potlebi, naqopi, suros naqopi, au tăcut. O trilie a cuave bulion, mizorit am sezon de cuavis. Auzilebeli, cuasele Petris Toti, romel samt cu altrasuier movitane, cu adevărat cine golpeți să xezem. Petris Toti, ucat trebuie să cât rotele. Petri parazitim scenarii. Te, magrum samt cu altul. Cum e samt cu altul are, doboră. Petris magrum, are Petri rătore. Auzilebeli. Ale, tlien Petri. Toti romel, Petri a parazitit. Ale, Petri, Petri. Petris, Petris cu absisin. Oh, dar și greu potrivit. Da, Petri n-a copi. Ce bani, ce le am zis, s-a făcut și decorativ. Am și întors cu adevărat, s-a făcut și tulebarul, aris, borut, isulebis, arșam, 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 ოჯახში უნდა შემოტანილი იყო ეს მცენარეები, ნაწილი იყო ზოგიერთი მათგანი მაინც დასავლეთში სხვა მცენარე უფრო აღმოსავლეთში სხვა და რაც მთავარია ეს საკუთარი ხელით ამზადებდნენ ოჯახის წევრები დეკორაციას თქვათ აი რა ჭალეს ჩხუმში იყოს საოცარი რამ სამწუხაროდ დღეს თითქმის აღარ არის უკვე არავის ახსოვს გვერგვი რომელიც არის ვაზის ლერწისაგან აი ეს გვერგვი Bazi este lirtisanga, moțnul irgolia, mogă să-l bat, reu cu adar goli, ragat, stai simbolul datorit va șeica, sit mendi simbolul, dar și gnit auțiu, bat, chilis. Volnul ritualul uitare. Chilis. Ce dați amuțe e tro, da, da, da. Acțiunea de principii de acțiune, tu înțelegi, zogertirăm ce înțelegi, da, mate. Da, trilist tot e bizgan, ai se burbușel la sebră, ci ce loc este mizgase, unde opel cu auțul cu ciuari gamosahului, deci și în goliare, spațgare, mare zone potlebit, citelic engrit, trilit. Da, este idohol, mi s-a hotul supra, de sapuar de da de bneho, mi-a halit, mi-a zis, ina drit, hoavi bara, ca zliere, ba mo conda, uge, hristuist, da, și am de auzit aireb de mic, azi da de bne, nicra ați ritual și asrule de și am de ise v sah și se mu abrzane bne. Zic, da, conda trebuie să auzi sapativ ce mu urahat nifti, da, romul se ați auzile, ba da halit, mi-a zis, hel și a hebne, na, este da, hmertum, rahalit eli mogoastre, rahalit arge halit eli gabitene, hmert, uge, hristuist. Ევს უნდა ეთქვა ეს ფრაზა შეხებოდა გვერდს რა წმინდეთა წმინდეს დანიშნულება ქონდა რაღაც ძალიან ისე საპატიცემო რა გახდათ ხო ეს ისე ბზეში ჩახატული ჯვარია თავისთავად ქრისტეს სიმბოლოა მაგრამ აი საინტერესოა Sadamte ședis, ho, se gade, gadis tu ara iket. Iți trebuie, ca și la Benat, inare Cristianul Hanas, magram, ce n-am de dagoi, zis, romah,
ეს ხედავთ ხოლმე რატომაც აი ნაზავს წარმართობი და ქრისტიანობის ზოგიერთ რიტუალში, მაგრამ პირუკუც ხდებოდა, იცით რა პროცესი, როდესაც აი ქრისტიანული მოძღვრება და რელიგიური ამბები კვებავდა ხალხის ფანტაზიას და იწყებოდა შემოქმედებითი პროცესი. Da, halchi ai răgat să ai am niadag zău că să acutars cumi dacă ne băt se pește tuare băși da se vede. Da, atunci las gunerul să ha, să tuari, să arăm xodi să nazavi ubrat armar tu bise de Cristian. Ședle băsii cos ai Cristianu bidel gamul dinare răgat și nu ne debis nimic. Are cine am de gheba? Cristos mătușule băsare. Are, are, asta e curile. Are cine am de gheba? Ai la ce vrei? Ce chilax? Mi-a cerut să zicem zi simbolul alba, alba te sa sei, om zi simbolul, ma gremu și am de gmogă nu hana, și dacă mă sa acu că tav de ai, kvirguini sa hit, ciuari gamu sa huli, da ciuris polo, și da ma grebuli, auțiu bat hili, da auțiu bat proceul, și ai trebuit ai vașli ar opil, ma grem proceul, auțiu bat unda opil, da sa tot proceul, și hesat gansa cu trebuie tu luțavdne, a halta stilas. Da, ai ezgahlat alpi. Romelis conda home tradițional chichilax. Da romelis aseve bazgaris, anu ciuoris maradzoane potlebiti imosebodam, citeli kenkrit, da sa interesar guri, mahantian guri, aș amas kideve mateboda, bokeli. Am ჩვენს ჩიჩილაკს ამჯერად ეს ბოკელი არ აქვს. Ეს გახდათ კვერცხის გულით მოზელილი ცომი, შეიძლებოდა ეს ხაჭაპურიც ყოფილიყო, გული ჰქონდა ამოჭრილი და აი აქ სადღაც აი ესე იყო ჩამაგრებული. Და ზემოდან დავხედავთ, დახედავთ ჩიჩილაკს, აქ ჯურის ფორმა იყო გვირგვინში მოთავსებული. Აი იგივე ესე იგი და ახლა აი იგივე და ხო აქვთ მოსაზრება ჩვენს მეცნიერებს, რომ ეს ერთი და იგივე ალბათ გვირგვი და კალპი ჩიჩილაკის ხო, აქ ცოტათი დეკორაცია ჩვენ შევცვალეთ რაღაცეების დიზაინი. აი ისინი რატო აქვს ესე წვრილად დაჭრილი? არის ასეთი გადმოცემა, რომ ეს ამბობენ რომ მზის სიმბოლო რაკია, მაგრამ არის კიდევ აი ესეთი რამ, რომ ეს არის წმინდა ბასილის მწერებია. Da, raki basi, წმინდა ბასილის დიდის ხსენების დღე არის 14 იანვარი, ეს ხომ უკავშირდება უკვე ახალ წელს. Ოქტომბერში ეს ერთი და იგივე დღე გამოდის და ამიტომ ხალხში აი ბასი, წმინდა ბასილის დღეს აი ახალ წელს უკავშირებდნენ და რაღაც განსაკუთრებულ რიტუალსაც ასრულებდნენ. Აცხობდნენ ურებს, რომელსაც ჰქონდა მამაკაცის ფორმა. Ამპურებს ეძახდნენ ბასილას პურებს, კაცა ბასილებს. ეს აუცილებელი იყო. მთელ საქართველოში იყო თითქმის აი ყველა კუთხეში დასტურდება ეს რიტუალი ბასილას პურების გამოცხობა და საახალწლო სუფრაზე უნდა ყოფილიყო ბასილას პურები. ამასთან ერთვოდა ესე იგი გამოცხარი კუხწიწილა, ვაზის მტევნები, ფურის ჯიქანი, ნამგლები, საერთოდ შრომის იარაღები, დაგვებედება, შრომა, მოსავალი და სპეციალურად ეწყობა. Ეს კვერცხლებული მოჩამოაგებდნენ და როგორ უცხოვდა სხვადასხვა ფორმის პურა. Და რა მინდა იცით თქვა რომ აი სამწუხარო ჩვენ ეს არ მხოლოდ ტრადიცია დავიწყოთ, აი ეს თავისთავად შემოქმედების პროცესი. Მე მინდა აი სურვილი გამოვთქვა რომ აი ოჯახში როდესაც ახალ წელს ხვდებით, ნუ იქნებით მხოლოდ მიჯაჭულნი, თუნდაც სამზადის, სუფრის სამზადის და როდესაც ხარ არ არის უნდა ვთქვა ტელევიზორს, აი ტელეეკრანს, იმიტომ რომ აი ეს ბავშვი და საერთოდ ოჯახს ყველა წელს უნდა გახდეს შემოქმედი აი ამ ზეიმისა და არა მაცქერალი მხოლოდ სხვის ზეიმისა და ამიტომ მიცეთ საშუალება ბავშვს თავისი ხელით გააკეთონ ეს ყველა საინტერესოა სხვისი ბედნიერების ყურება. Ხო, მაგრამ მე მგონი იმ ბედნიერების ცოტა არ მოგვანიჭებს, რასაც ქვია, ხო, რასაც ქვია, განცდაი ამ შემოქმედებისა. ხო, ეს რაღაცა გაცილებით უფრო მხიარულად ცხოვრობდა კაცობრიობა ტელევიზორამდე. Რა თქმა უნდა, მდრო აქტიური მონაწილე იყო ყველა რიტუალში. თვითონ იყო მონაწილე ამ ყველაფრისა. Და ეს სოციალური ჩვენ გადაცემას არ გულისხმობ სხვათა შორის ეს გამონაკლისია. ასე რომ ძალიან კარგი და აი ეს მეორე ნაძვის ხე რას გეუბნება? ნაძვის ხე საერთოდ ყველა სოფლის ყველა ქვეყანაში და ყველა ხალხში იყო ეს რიტუალი, რომ იჭრებოდა რაღაც ტოტები, რაღაც სხვადასხვა მცენარეების. აი საქართველოში იყო ბერბერა მაგალითად მოქმედად.
Nazuis Heshemu Vida, s-a mutat Guyenda, Heshemu Vida, Europa, dar mi-am gândit la tot ce vreau să-i dau modi. Sakartveloshi, Albis Heskonia, ძალიან დიდი ეს პრიორიტეტი სხვებთან შედარებით. Ყველაფერში დროშის ტარიცკი ყოფილა თურმე ალბის ხის სიმბოლო. ჩვენი მასპინძლის მარანში ხე ალვა მოსულა რა. Ხო, ყველა სიმღერებში ხო. ხშირად ხდება ძალიან დიდი. თურმე სხვადასხვა დროშაც ყოფილა რა, თურმე ალბის ხეზე მომული რაღაც ნაჭერი თავიდან როგორც გავიგე. Და ეს იყო, ესე იგი, ის მოსასვენებელი, რომელზეც იქიდან მოსული სულები ღვთაებები. სიცოცხლის ხის განსახიერება. ბუდობდნენ შემდგომ და იმის ეკლესიებში. ეკლესიებიდან შემდეგ გადმოვიდა ეს ტრადიცია და შემოვიდა სახლებში. Და აი ნაზვის ხეს რაც შეეხება, რატომ არის ესეთი აღიარებული ნაზვი? იმიტომ ეს არის წიწვიანი. ის იჩხვლიტება და ითვლება, რომ ვერანაირ ბოროტ სულს ვერ წამოიყოლებს ტყიდან. და აი სახლში შემოსატანად არის ამიტომ რეკომენდირებული ესეთი ეკლიანი, ესე ვთქვათ. ბაცგარიცა, ამავე დროს შესაძლოა კიდევ ისიდოს, რომ წიწს აქვს ბაქტერიოციდული თვისება და უშვებს ისეთ ნივთიერებას, რომელიც ისეთ გარემოს ქმნის, რომ თუ რაიმე ვირუსი, მიკროორგანიზმი არ ახო, ნუ თუ უშუალოდ ტყეში იზრდება, რა თქმა უნდა, იქ სასურველია ხო დაავადებული ადამიანის ფიჭვნარში ან წიწვნარში რეკომენდებულია, რომ იქ იყოს. და ნაწილობრივ მოყვება ეს. ეგ საინტერესოა იმას რითაც, რომ ესე იგი ხელოვნური ნაცვის ხე. Არა. Სრულიად უნდა მოიხსნას. აბსოლუტურად არასრულია. სიმბოლიკა ხო? უბრალოდ პატარა ოტიც კი საკმარისი არის აუცილებელი. მიდის ჩვენთანაც ის ტენდენცია, რომ სპეციალურ სანერგიებია, სადაც იზრდება, რა თქმა უნდა, უმჯობესია რომ ნატურალური გედგეს. აი ამ შემოდა ამასთან დაკავშირებით თქვა კიდევ ერთ რამეზე, რომ აი რაც რიტუალები ჩამოთვალეთ თქვენ ძალიან ბევრნაირია, მრავალფეროვანია.